Ianuridan, amlis pasic ideu progai apteba. Sahamci potat, eseps zedas, warsa rapasa tunda mohtes medicamente visgagidva, an mati importi, romelits swak, verneptan shedare bisapuzoze, concret uli formulit dat gindeba. Cianda twist ministris canshadabit, turculi, iapi medicamente vis shemutanis, shemtek mokalakeb, majamshi asimilioni, dazogesa, sevem taurubis gata, swat ilepitsa, oveltau, cianda twashi rehabilitatis programa shevada, insultisa da traumis, shemtek sajirokurs sa. Ჯანდაც კუთხით ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ ინსულტის შემდგომ და ტრამვის შემდგომ რეაბილიტაციას დაახლოებით 11 მილიონი ლარის ფარგლებში დავაფინანსებთ წლის განმავლობაში ჩვენ მუშაობთ ინსულტის შემდგომი რეაბილიტაციის პრევენციაზე ასე ვთქვათ როცა ინსულტის შემთხვევას მაქსიმალურად ინსულტის შემთხვევაზე მაქსიმალურად სწრაფად მოახდენს რეაგირება სასწრაფო დახმარების ბრიგადა აქტიურად დაიწყეთ ფარმაცევტული ბაზრის რეგულირება დაიწყეთ ელექტრონული რეცეპტებით შემდეგ გენერიკებით ასევე გავხსენით თურქეთის ბაზარი რომელიც უკვე დღევანდელი ჩვენი გათვლებით დაახლოებით 100 მილიონი ლარის დაზოგვა, რომელთაც დაახლოებით 100 მილიონი ლარის დაზოგვა მოახერხა ჩვენმა მოსახლეობამ. რეფერენტულ ფასებს რაც შეეხება, ეხლა მიდის ქვეყნების განსაზღვრა. 4 ან 5 ქვეყანა გვექნება, საიდანაც დავირეფერენსებთ ფასებს. ეს ქვეყნები არის ზომის ეკონომიკების, მოსახლეობის რაოდენობის და სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით.